ეს ჩვენი ყოველწლიური საანგარიშო კონცერტია. დღესაც გვაქვს ეს ზეიმეი და რასაც უშრომობთ მთელი წლის განმავლობაში, აქვს საშუალება მაყურებელს იხილოს, დათქვეს ჩვენი ხილვით. გვაქვს ძალიან განსხვავებული პროგრამა ყოველ წელს, ახალი და ახალი. გვაქვს ევროპული ცეკვები, გვაქვს მსოფლიო ხალხთა ცეკვები და ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენი ძირძველი და ქართული ხალხური ცეკვები. ეს უკვე 29 სეზონია. 29 წელია ცეკვავთ და ალბათ ერთი წლის მერე ვიზეიმებთ 30 წლის იუბილეს. გაიმართა უკვე ქორეოგრაფლაცა ლომსეს გალა კონცერტი, რომელმაც ძალიან წარმატებულად ჩაიარა. მე უკვე 8 წელია ცეკვავ და ვაპირებ გავაგრძელო ცეკვა. ძალიან ბევრ ცეკვას ცეკვავ და ძალიან კარგი შოუს მომწრენი გახდნენ ახალციხელები.